Mihail Tumanishvili, სახელობის კინოსახელთა თეატრის ახალი ხელმძღვანელი, რეჟისორი ივანე იგივე ვანოხუციშვილი. Ვანო, დილამშვიდობისა, მადლობა. დილამშვიდობისა. Ოფიციალურად მინდა მოგილოთ, რომ ეს საპასუხისგებლო თანამდებობა შენს კარიერაში ძალიან მნიშვნელოვანი საფეხური. Შენთვის უცხო არ არის კინოსახელთა თეატრი, ესე როგორც ეს პროფესია. Მაგრამ ამ თეატრს ქვია მიხეილ თუმანიშვილის სახელობის თეატრი და სანამ თეატრში ხვალ ბატონი მიხეილის ძეგლი დგას. Ხოდა, ზოგადად ხელმძღვანელობა ძალიან რთულია და მიუხედავად ამ ტრადიციის თეატრის. Მოკლედ ეს პასუხისგებლობა თუ გაქვს გააზრებული და რას ნიშნავს ეს შენთვის და აგეგმები გაქვს ახალ თეატრში, რომელსაც უკვე თავის ტრადიცია არ არის დიდი ხნის თეატრი საუკუნეების დაწლეულობის, მაგრამ თავის ნიშა უკვე დაიმკვიდრა. Თუმცა შენს პირველი საფეხურები გავლილი გაქვს ახლობელი თეატრია. ხო, ახლობელი არის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა გააზრებულია ეს ნაბიჯი. Ar შეიძლება რომ მithumetes amasakshi gadadga es nabiji da gaazrebuli ar khondes sad midihar ra traditsiebis teatchi midihar da visi sakhelobis a qvelze mnishvnelovani erti ari ro traditsiebi aks magram gaachnia ra traditsiebi amashi es ai gadatsqetilebats rom am mochemulobashi me amerchia es teatri aris soret იმ გრძნობათა ბუნებიდან რა გრძნობათა ბუნებასაც ატარებს ეს თეატრი და ატარებდა აქამდე. ფიქრობ, რომ განსაკუთრებული შემთხვევა და მოვლენა ქართულ თეატრში მიხეილ თუმანიშვილის საერთოდ არსებობა, როგორც რეჟისორის, როგორც პედაგოგის, როგორც მოაზროვნის, დიდი მოაზროვნის და რაც მან დატოვა ის მემკვიდრეობა, მე ფიქრობ კიდე მრავალი წელი საკვლევი იქნება 10 წლეულები და მე ვფიქრობ რომ სწორედ აი ახალი სიცოცხლე თეატრის და ახალი მიდგომები თანამედროვე მიდგომები სწორედ მის დანატოვარის სხვადასხვა ფორმით ფორმაში გამოვლინებას გულისხმობს და გულისხმობს იმას რომ ის რესურსი რომელიც ამ თეატრში არის და ერთგვარად პირველ წყაროები ამ თეატრის მსახიობების სახით და ესეც განსაკუთრებული არის ამ კუთხით რომ ესეთი თეატრი არ არსებობს სადაც დამფუძნებლები და ის ადამიანები ვინც პირველად არიან აქტიური მსახიობები და ბევრი სამხატვრო ხელმძღვანელი დღეს ასე ვთქვათ ამბობს ეთერში რომ და ინტერვიუებში რომ აი მისი დასი არის განსაკუთრებული და ყველაზე გამორჩეული, ყველაზე ნიჭიერი, ყველაზე პროფესიონალები. Ალბათ აი აქ მართლა საუბარი ზედმეტია, რომ ეს თეატრი გამოირჩევა სამსახიობო იმ საოცარი დასით, რის გამო ღირს გადაწყვეტილების მიღება, რომ ამ ადამიანებს კიდე აქვს ის დიდი რესურსი და შეიძლება კიდე სხვანაირად გამოყენება ამ რესურსის. Romelic, ჯერჯერობით არის ცოცხალი. Ხო, მაგრამ ეს კიდე მეორე მას ტვირთს გადევს, ანუ იმიტომ რომ შენ აღნიშნავ მართლა ამ სახეობებს, რომლებიც ბატონი მიშა სტუდენტები იყვნენ ბევრი. ბევრი დაიმოწაფა უკვე თეატრში და ბატონი მიშა ყავდათ მათ რეჟისორად და შე როცა დაიწყე ჯერ მსახიობობა და მე რეჟისორობა, ისინი უკვე ძალიან შემდგარი მსახიობები იყვნენ. ნათქო. ხო და ამ დასთან ახალგაზრდა რეჟისორის მისვლა ეს ორმაგი პასუხისგებლობაც არის. ესეც ალბათ გადათავისებული. და თქვენი პედაგოგი გიორგი სიხარულიძე იყო თქვენამდე, ხო? სამხატვრო ხელმძღვანელი. საერთოდ გიორგი სიხარულიძე მიმიყვანა მე-7 კლასში ვიყავი, მე კი არტოს ბაღიდან დაიწყე ეს ყველაფერი. მე ჯერ სამსახიობო მაგ დამთავრებული და მერე გადავწყვიტე უკვე 30 წლის ასაკში რეჟისორობა. გათავისებული მაქვს. სხვათა შორის თეატრალური გემოვნება, რასაც ქვია, ხო, და თეატრის სიყვარული ამ თეატრმა ჩამომიყალიბა. ნამდვილად არ ვფიქრობდი არასოდეს, რომ თეატრს დაუკავშირებდი ცხოვრებას. მე არ ვარ თეატრალური ოჯახიდან, ასე ვთქვათ. ერთ-ერთი გამონაკლისი ვარ ამ კუთხით. მეგვი კახა შენც, ხო? არც მე. არც. ხო, და სამსახიობო ნანახი ანუ ყავდა სანამ თეატრალურში ჩავობარებდი. არა, მე მანამდე ჩავობარებდი ნახე თუმანიშვილის თეატრის სახიობები, ასე ვთქვათ და მაგ დან დაიწყო ეს სიყვარული პატივისცემა და გააზრება იმისი, რომ აი რასთან გაქვს საქმე. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რთულია. თუმცა უცხო არ ხარ მათთვისაც. უცხო არ ვარ მათთვის, მაგრამ შეფათეშორის მათ თეატრის ისტორიაში, ხო, ესე ვამბობ, მათია ეს თეატრი რა. მე უბრალოდ დამიქირავეს 4 წლით, რომ რაღაცას უნდა ვუხემძღვანელო. Da, ყველაფერს გავაკეთებ, რომ
am ჯგუფის ძალიან ორგანული წევრი გავხდი. Მე თქვენ მახსოვთ ქეთი დოლიძის სპექტაკლიდან სერობა, სადაც თამაშობთ, ხო? Ну, ეს ამ თეატრში, მაგრამ სხვა სპექტაკლებში, ბამბაზიის ამოთხეში. Დიახ, მან დაიგდა თამაში. Ეს ტრანსფორმაცია მსახიობიდან რეჟისორის ამპლუაში და რეჟისორის როლში რამდენად ადვილი იყო და რა განსხვავება არის ასე ვთქვი. Ну, საერთოდ რატომ მოგინდა? რატომ პროფესიის? რთულია. Ხო, რატომ მომინდა? თავიდანვე გითხარით, რომ ეგეთ დიდათ არც არასოდეს არ მდომებია მსახიობობა, ეს რაღაცა აი ურთიერთობამ და სიყვარულმა და მოცემულმა გარემომ შექმნა, აი გააზრებული გადაწყვეტილება იყო რეჟისურა მართლა და ეს ალბათ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადადგომამ გამოიწვია და გადაფასებამ, როცა ოჯახი შევქმენი და აი ამან რატომღაც გამოიწვია ჩემი მსოფლმხედველობის შეცვლა საერთოდ სამყაროს მიმართ და მოცემულობასთან და გაუცხოებამ კიდე სცენაზე. Როგორც კი აღმოვაჩინე, რომ მე უკვე საკუთარ თავს ვაფასებ თამაშის დროს სცენაზე და გარედან უყურებ. Მე ვთქვი, რომ უნდა ჩახვიდე პარტერში, უნდა ჯერ როგორც მაყურებელი უნდა ჩახვიდე და მერე თუ იმ პარტერში აღმოჩნდება ადგილი, რომ დაიკავო რეჟისორის ადგილი, მერე მე მგონი დავიკავო. ვინაიდან ჩვენ ბევრი რა გვაქვს, უნდა უშუალოდ უკვე თეატრზე გადავიდეთ, ანუ შენ ახალ საქმიანობაზე, ამ თეატრს აქვს რეპერტუარი, წარმატებული სპექტაკლები, ფესტივალი უკავშირდება ამ თეატრს. მოკლედ, შენი გეგმები როგორია? იმიტომ რომ ახალი ხელმძღვანელი რაღაც სიახლეს ნიშნავს, შენ თქვი რომ დამიქირავე და შევეცდებ 4 წელი. გავართო თავი. Რა არის შენი პროგრამა? ჯერთი პროგრამა წარადგინე, შენ კონკურსის კუთხით მოხდა და შენ დანიშნა, ეხლა თელ პროგრამაზე ალბათ ახლა ვერ ვსაუბრობ, მაგრამ აი შენი გეგმები, შენი იდეები რა არის, სიახლე იქნება, რა როგორ წარმოგიდგენია, რომ ეს პერიოდი შენ გაართვა თავი ამიტომ საპასუხისგებლო საქმეს. ეხლა რთული ამ ცოტა დროში ჩვენ დეტალურად მოყვეთ, მაგრამ მე ერთ მთავარს ვიტყვი, რომ რამდენადაც აი წეგანო ახსენეთ, რომ ეს ყველა ადამიანი არის ინდივიდი ამ თეატრში, ხო? მაინც ანსამბლურობა ქმნის თეატრს. თავისთავად ის ასე ვთქვათ, ის ნიშა, რასაც ქვია თუმანიშვილის თეატრი, რასაც ქვია თუმანიშვილის ფესტივალი, რასაც ქვია თუმანიშვილის ფონდი, რომელსაც ქალბატონი მანანა ხელმძღვანელობს. აი მე პროგრამაში პირდაპირ მიწერია, რომ ის რაც რამე თუ რამე უკავშირდება მიხეილ თუმანიშვილის თეატრს, აკუმულირება უნდა მოხდეს ამ თეატრში. თუ გვინდა რომ ჩვენ მისი სახელი, მისი არსებობა, მისი თეატრი სახელმწიფოებრივ დონეზე ავწიოთ. ეს აღარ არის სტუდია და ეს ვეღარასოდეს ვეღარ იქნება სტუდია. ეს აღარ არის სახელოსნო. სასწავლო თეატრი აღარ არის. ეს აღარ არის. ეს არის სახელმწიფო თეატრი და ამას შიგნითაც ჭირდება გააზრება და რა თქმა უნდა, შემდეგ რა თქმა უნდა, რახანი იღებს სახელმწიფო თავის თავზე. რო ეს არის სახელმწიფო თეატრი და მის პატრონაჟის ქვეშ უნდა იმოღვაწეოს, ეს შიგნითაც გასააზრებელია, რომ იმიტომ რომ მიხეილ თუმანიშვილი იყო. მთავარი არის რომ ჩვენ ერთგვარი რეინკარნაცია არ უნდა მოვახდინოთ მიხეილ თუმანიშვილის. ჩვენ უნდა ის იმხელა დიდი ხელოვანი იყო, რომ იმან იმხელა ფასეულობები დატოვა, რომ მარტო ამ თეატრმა კი რა ქართულმა თეატრმა უნდა ზიდოს წლების მანძილზე და ამიტომ ჩვენ გვაქვს ის ნიშა, რომელსაც ესე აი საავტორო უფლება გვაქვს, რომ ეს ღირსეულად ვატაროთ და მე ვფიქრობ, რომ ეს თეატრი იმდენად მიცნობს, რომ მე რა ნიშა მიჭირავს ქართულ თეატრში რეჟისურის თვალსაზრისით და საით არის მიმართული ჩემი რეჟისურა, ხო? და რომ ჩემთვის მაინც მთავარი ჩემ სპექტაკლში არის მსახიობი, მე მგონი აი ეს თანხვედრა ამ თეატრთან არის. ალბათ გამომდინარე იმიდან თავიდან რომ მსახიობი იყავ. მსახიობები ძალიან ემადლიერებიან ხოლმე, ვინც მას თავში. ხო, ხო, განაცხადებული მსახიობი. და ეს ჩემ სპექტაკლებს თქვა თქო. ხო, და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ახლოს არის ეს ჩემი გრძნობათა ბუნება და ის ფასეულობები, რა ფასეულობასაც ეს თეატრი. ფესტივალი ახსენე, ახლა ფესტივალი უკავშირდება საჩუქარს გულის. დიახ, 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 დიახ. ქეთი დოლიძის ფესტივალი, რომელსაც ხელმძღვანელობდა წლების განმავლობაში, აღდგებაო, ესე გავიგე. დიახ, იცით რა არის, აღდგება იყო, აღდგენილი უბრალოდ ეს მე რამდენადაც ჩახედული ამ პანდემიის გამო მოხდა ამის შეჩერება და ქალბატონი ქეთის გადაწყვეტილება იყო ეს და ეხლა ვიცი რომ დაფინანსდა ფესტივალი და ქალბატონი ქეთის სურვილიც არის და პირადად ჩემიც რომ ერთგვარი
მთავარი მასპინძელი იყოს თუმანიშვილის თეატრი და მე მგონი ვალდებულიც არის. ბოლო შეკითხვამია და გისტო ორ შეკითხოს გავერთენ. პირველი უკვე თუ იცი ასადგან პირველ სპექტას თუ არ გვეთყვი იცი გაქვთვა გეგმაში უკვე თუ ფიქრობ და მეორე რადგან შეიძლება რომ შენ მაინც რეჟისორი ხარ რომელიც სახიობებთან მუშაობს და სახიობია მთავარი თუ აპირებ დასის განახლებას გადახალისებას გულისხმობ ახალი სახიობების მიღებას ან თუ უკვე იცი რომ შენ თეატრი გჭირდება და შესთავაზებ რომ მოიყვანო. რა თქმა უნდა ვიცი რასაც დავდგა მაგრამ ეხა თავში ვიკავე პირველ რაღაც რეორგანიზაცია მიდის თეატრში და აი ამის საფუძველზე მე გამოვლინდება ყველაფერი რა თქმა უნდა გადახალისება აუცილებელია მე ვფიქრობ და ამ გადახალისებას ყოველთვის იცი რა არის ესე ამობენ რომ აი შემოდინება მსახიობის იქნება იქნება მაგრამ ესეც უნდა ვიცოდეთ რომ გადინებაც უნდა იყოს იმიტომ რომ ეს ხო აუცილებელია ამ თეატრში ჭირდება ეს მაგრამ ნუ ისი ჭირდება რომ ის ვინც ქმნიდა ამ თეატრს რომ ამას განსაკუთრებულად მოუფრთხილდეთ კი ბატონო დიდი მადლობა ანუ წარმატებებს გესურებთ ყოველთვის მზადვარ გიმასპინძლოთ ვიყო თქვენი გულშემატკივრები გავაშკოთ სიახლე წარმატებები ჩვენ საყვარელ თეატრსაც დიდი წარმატებებს გესურებთ იმიტომ რომ დიდი იმედები პარდება შენზე სათეატრო საზოგადოებაში ვიცი და შენს იდეებს ხერმესული და იმ იმედეების განხორციელებას გესურებ რა იდეებითაც მიხვდი და რა პატივისცემითაც მიხვდი ამ თეატრში დიდი მადლობა შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინოსა ხოთ თეატრის ახალი შემოწმული რეჟისორი ბანო ხუთიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.